როდესაც საარჩევნო დაიწყოთ. როდესაც საარჩევნო წელს ოპოზიციის ერთ-ერთ აქტიურ ლიდერს აკავებენ განმეორებით იგივე საქმეზე უდიპლომო ყოფილი მთავარი პროკურორის ხელით და რაც თავარია ზეპირი მოსმენის გარეშე, ისე რომ მისი დაცვის უფლება დაცული არ არის, რა თქმა უნდა სამართლიან სასამართლოზე საუბარი არის ზედმეტი და აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ევროკავშირი, ევროკავშირის ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები ამ ყველაფერს აფასებენ პოლიტიკურ დევნად, სამართლიანი სასამართლოს არარსებობის პირობებში პოლიტიკურ ოპონენტზე ძალადობად და რაც თავარია იმ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის ხელის შემშლელ უმთავრეს ფაქტორად, რომელიც თავად ქართულმა ოცნებამ შექმნა და ის დიალოგი, რომელზედაც ოპოზიცია დათანხმდა გაერთიანებული ოპოზიციის, გაერთიანებული წინადადებების სახით, რა თქმა უნდა დიდი დარტყმის ქვეშ დააყენა ასეთმა ხისტმა უსამართლო და უკანონო მოქმედებამ ქართული ოცნების და შესაბამისად ძალიან ლოგიკურია ის უმწვავესი კრიტიკული გამოხმაურებები, რასაც ჩვენ ვისმენთ. ამაზე რა თქმა უნდა პოლიტიკური პასუხისგებლობა ცალსახად და მხოლოდ ქართულ ოცნებას ეკისრება, რაც შეეხება ოპოზიციის გეგმებს, იგეგმება მაინც გარკვეული შეთავაზების გაკეთება პროპორციული და სამართლიანი არჩევნების მიღების მიზნით ქვეყანაში, თუმცა სამართლიანი არჩევნების ჩატარებაც არის ქართული ოცნების პოლიტიკური პასუხისგებლობა, რასაც ოპოზიცია იზამს. ეს არის ერთიანად უმწვავესი პროტესტის ფონზე არჩევნებამდე მისვლა და შემდგომ არჩევნებში რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილის გარდაუვალ დამარცხება, რომლის გარეშეც ქვეყნის განვითარების გაგრძელება წარმოუდგენელია. და საერთაშორისო გამოხმარებაზეც რომ გითხრათ, ანუ ეს ქვეყანასაც ხომ არ დააზიანებს, იმიტომ რომ ეს კონტექსტი უკვე ხშირად რაც შეეხება იმ უმწვავეს კრიტიკას და პირდაპირ განცხადებებს, რომ ქვეყანაში დემოკრატია არ არსებობს, რომ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო არ არსებობს, რომ სასამართლო სისტემა გამოიყენება პოლიტიკურ იარაღად, ეს ჯერჯერობით არის რა თქმა უნდა ქართული ოცნების ხელისუფლების შეფასება, ივანიშვილის რეჟიმის შეფასება, თუმცა თუ ამ გზაზე ჩვენ ძალიან უსწრაფესად არ ვაჩვენებთ გაუმჯობესება, თუ ქვეყანაში არ შეიქმნა პირობები სამართლიანი არჩევნების ჩატარების და რაც თავარია თუ არ შეიძლება სოლა ივანიშვილის ხელისუფლება, რა თქმა უნდა ეს შემდგომ აისახება ჩვენი ქვეყნის უმთავრეს სტრატეგიულ ამოცანაზეც, უსტრაფეს ინტეგრაციაზე, სრულ ინტეგრაციაზე ნატოში თუ ევროკავშირში და აცავარია სტრატეგიულ პარტნიორობაზე ევროკავშირის და ამერიკის შეერთებულ ქვეყნებთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ასე რომ თუ ჩვენ არ გვინდა რომ დავრჩეთ რუსულ ორბიტაზე, თუ ჩვენ არ გვინდა რომ ვიყოთ რუსეთის ჩამორჩენილი ასე თქვა დაქონდებარებული ქვეყანა, ერთადერთი ამოცანა რომელიც ამის შესრულებას ემსახურება, ეს არის ივანიშვილის რეჟიმის შეცვლა და დემოკრატიული სამართლიანი ხელისუფლების მოსვლა ქვეყნის სათავეში. მადლობა. გეხვეწები.